Oui, c'est tout un bassinet, შეფასება
Потоа се цело реакцијави, одзда од трис, одзда од трипши може да се ти реакцијави. Снадат што ми проектис таа нашоливац ми е растиди цилит мова на цилио бајхна. Каде од сен си тоа се таа чоло хаос, но ми е მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა მოგზაურობისთვის, მინდა ვისარგებლო შემთხვევით ამ თეატრის მომეცემას შესაძლებლობა და მადლობა მოუხატება ზაალგიგიძეს. ნამდვილად მქონია კამერის შესაძლებლობა გამძიარე კიდე თქვენი გაწეული შრომისთვის ბატონო ზაზა, რომელიც ჩემთან მიმართებაში ნამდვილად ძალიან დიდი კითხვით ბატონო თარაკოაძეს და ყველა იბადებისთვის გადაწყვეტა დღეს ანგარიშზე მიწარმოდგინა. Პესიმალური ეკოლოგიური ფაქტორების ცვალებადობა და მათი კავშირი მცენარეულ მრავალფეროვნებასთან ყაზახეთის რეგიონის ცენტრალური კავკასიონის ჰიდროსომატულ და ექსპოზიციურ გრადიენტზე. როგორც ვიცით, მთაში სიმაღლის მატებასთან ერთად გარემო ფაქტორები კიდევ უფრო მეტად რთული ხდება და განსაკუთრებით ვლინდება სუბნივალურ ნივალურ სარტყელში. ტაქსონების მრავალფეროვნება და განაწილება ძირითადად დამოკიდებულია სუბსტრატის ფუნქციაზე, მის თავისებურებაზე. სწორედ ამიტომ ჩვენი კვლევის ერთ-ერთ ნაწილს წარმოადგენს ეს მნიშვნელოვანი თემა, რომელიც დაკავშირებული არის სუბსტრატთან, სხვა კვლევის თემებთან ერთად. უფრო დეტალურად რომ გითხრათ, ჰიფსომეტრულ და ექსპოზიციურ გრადიენტზე შესწავლით მიქნას სუბსტრატის არის რეაქცია, ანუ პიაჟი, ნანოცენოზების რაოდენობა, სახეობის რაოდენობა და მათი კავშირი როგორც სუბსტრატის pH-თან, ასევე ჰიფსომეტრიულ და ექსპოზიციურ გრადიენტთან. გაანალიზებული იქნა მათი კავშირი ასევე ძირითად საკვებ ელემენტებთან, როგორიც არის აზოტი, ფოსფორი და კალიუმი. აგრეთვე ნანოცენოზების რიცხოვნობა და მათ ნანოცენოზების სახეობათა სიხშირე და ბოლოს მონოსპეციფიკური ნანოცენოზები, ანუ ეს არის სოლიტარული სახეობის განშემგარი ნანოცენოზები, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ნანოცენოზი შედგება ერთი დომინანტი სახეობისგან. შემდეგ პირდაპირ შედეგებზე რო გადავიდეთ, როგორც გრაფიკიდან ჩანს, სიმაღლის მატებასთან ერთად ნიადაგის დაფარულობა კიდევ უფრო მეტად კლებულობს და ეს დიდად ექსპოზიციებს შორის განსხვავებები ამ შემთხვევაში არ მინდება. რაც შეეხება სუბსტრატის პიას, ანუ არის რეაქციას, კოტეთ გამოიხატა ის მდგომარეობა, რომ აბსოლუტურად ტუტე რეაქციისკენ და მაღალ სიმაღლეებზე მძიმე ტუტე რეაქციაში გადავდივართ. გამოხატულია ტუტე რეაქციისკენ მიდგომა როგორც ჩრდილოეთ, ასევე სამხრეთ ექსპოზიციისთვის, თუმცა კონკრეტული შემთხვევა შეგვიძლია თქვათ, ეს არის ზღვის დონე და 3300-ზე და 3600-ზე, სადაც უფრო მეტად სამხრეთ ექსპოზიცია წარმოდგენილია შედარებით ნეიტრალური არის რეაქციის პირობებში, ვიდრე ჩრდილოეთ ექსპოზიცია, თუმცა უკვე სუბნივალურ სარტყელში ორივე ექსპოზიცია 3700-ზე, 3900-ზე ძლიერ ტუტე პირობებში ხდება. ამის შემდეგ ჩვენ გადავწყვეტთ, რომ გავუკეთებინა სახეობების რაოდენობის დაკავშირება ექსპოზიციასთან, სიმაღლესთან და ასპექტთან მიმართებაში და გამოვიყენეთ გრადიენტის ანალიზი. როგორც ხედავთ, კოორდინატა 1, ანუ ღერძი 1, რო ვთარგმნოთ და ღერძი 2, რომელიც ხსნის კოორდინატა 1 ვარიაბილობს 98%, მიუთითებს იმაზე, რომ სახეობების გადანაწილება ძლიერ არის ასპექტთან ექსპოზიციასთან დამოკიდებული. ხოლო 1/13, ანუ 30% არის დამოკიდებული სიმაღლის ზღვის დონეთან და ნიადაგის pH-თან. აქვე უნდა აღნიშნო ის მომენტი, რომ ჩვენი კვლევის შედეგად აღწერილი იქნა საბოლოო ჯამში 79 სახეობა, აქედან 31% იყო კავკასიის ენდემი, ხოლო სტატისტიკური ანალიზის გამოყენებული იქნა სახეობები, რომელთა სიხშირე იყო 10-ზე მეტი და სუესტი სახეობა იყო 27. შემდეგ კი, რადგან ამ გრაფიკის მიხედვით გავაანალიზეთ სახეობების დამოკიდებულება ექსპოზიციას ამ მიმართებაში, შემდეგ ინოვაცია იყო გვენახა ნიადაგის pH-თან და
სიმაღლესთან იმართებაში გაგვიანელებინა. უკაცრავად მაგამდე გადავა იმაზე, რომ ექსპოზიციასთან იმართებაში, რადგან დავინახეთ და ჩვენი მიზანი იყო გვენახა კონკრეტულად რომელ სახეობებზე ახდენდა ექსპოზიცია გავლენას. ამისათვის SPSS-ის დახმარებით გამოვიყენეთ ეს პროგრამა, გავანალიზეთ 16 სახეობა, თუმცა ეს 16 სახეობა შეირჩა იმ 27 სახეობისგან და მათ სიხში რა უნდა ყოფილიყო ერთ ექსპოზიციაზე, მაინც ხუთზე მეტი და უნდა წარმოდგენილიყო ორზე მეტ ჰიფსომეტრულ გრადიენტზე. ამ ანალიზის შედეგად გამოვიდა 4 ჯგუფის სახეობების, ეს არის პირველი სახეობები, რომლებიც ჩრდილოეთიდან სამხრეთ ექსპოზიციაზე მოემართებიან, მეორე ეს არის სახეობები, რომლებიც სამხრეთ ექსპოზიციაზე ერჩებიან, მესამე ეს არის სახეობები, რომლებიც აბსოლუტური უმრავლესობით წარმოდგენილია ჩრდილოეთ ექსპოზიციაზე და მეოთხე ეს არის სახეობები, რომლებიც სამხრეთისაკენ ჩრდილოეთ მიმართულებით მიდიან, თუმცა ამ სახეობებში ასევე იყო ჯგუფები ასევე გამოიყო იდიოსინკრატული ჯგუფები, ანუ მართალია ის სამხრეთ ჩრდილოეთისაკენ ინაცვლებენ, მაგრამ გარკვეულ სიმაღლეზე ისევ სამხრეთ ექსპოზიციას უბრუნდებიან. და მეხუთე ჯგუფი, ეს არის დისპერსიული სახეობები, ანუ 27 სახეობიდან 4 ჯგუფი, რომელშიც იყო 16 სახეობა შემოვალი, ხოლო დანარჩენი 11 სახეობა, რომელიც დისპერსიული სახეობების ჯგუფში ჩამივანიშნეთ. ამის შემდეგ, ვინაიდან ექსპოზიციაზე მიმართებაში ჰქონდა უკვე გაანალიზებული ამ სახეობების დამოკიდებულება, გადავწყვიტეთ 27-ვე სახეობისთვის გავუკეთებინა ანალიზი, დავაკავშირეთ სიმაღლეს ზღვის დონესთან და სუსტრატის pH-თან, რომელიც ხსნის ვარიაბილობის 98% თუ არ მეშვება და ზღვის დონიდან სიმაღლე და ნიადაგის პიაში ფრივად ურთიერთქმედებენ. ამ ანალიზისთვის გამოიყო სახეობების ორი ჯგუფი, პირველი ეს იყო ჩრდილოეთიდან სამხრეთისაკენ მომავალი სახეობები და მეორე ეს დისპერსიული სახეობების ჯგუფი. დანარჩენ ჯგუფში ანალიზი არ გამოკეთებია, ვინაიდან სტატისტიკური ანალიზი ძალიან სუსტი იყო, თუმცა რეგრესიამ აჩვენა ამ ორ ჯგუფს შორის ძალიან დიდი განსხვავება, განსაკუთრებით დაბალი რეგრესიის კოეფიციენტი არის ჩრდილოეთიდან სამხრეთისაკენ გადამავალ სახეობებში და ეს მიუთითებს სწორედ იმაზე, როგორც ჩვენ მე პირველ ნაწილში აღნიშნე, არის რეაქცია 3300-ზე და 3600-ზე ჩრდილოეთიდან სამხრეთ ექსპოზიციაკენ მოემართება, ანუ სამხრეთზე ხდებით უფრო ნეიტრალური არის რეაქციის პირობებს და შესაძლებელია ეს იყოს ერთ-ერთი მიზეზი იმისა, თუ რატომ ირჩევენ ამ სიმაღლეზე ეს სახეობები სამხრეთ ექსპოზიციას. ახლა წარმოგიდგენთ, ეს არის ვიზუალიზაცია იმ სახეობებს, რომელიც ჩრდილოეთიდან სამხრეთ ექსპოზიციაკენ ინაცვლებენ. შემდეგი ჩვენი ანალიზის შედეგი იყო გაგვიანალიზებინა მცენარისათვის ხელმისაწვდომი ძირითადი საკვები ელემენტების შემცველობა: აზოტი, ფოსფორი და კალიუმი. როგორც სიმაღლის მატებასთან ერთად აღნიშნეთ და არის რეაქცია მატულობს ტუტე მიმართულებით, ასევე ნიადაგის ხელმისაწვდომი აზოტი, ფოსფორი და კალიუმის შემცველობა ძალიან მცირდება, ანუ ზოგადად ძალიან მცირე რაოდენობითაა წარმოდგენილი მაგალ სიმაღლეზე, თითქმის ძალიან მცირე რაოდენობის ხვდებიან. ამის შემდეგ ჩვენ ავაგეთ, ეს არის კლასტერული ანალიზი. ამ კლასტერული ანალიზისთვის გამოვიყენეთ ყველა ნიადაგის სვლადი, მხედველობაში მაქვს საკვები ნივთიერებები, არის რეაქცია, ასევე გრადიენტი, ანუ ჰიფსომეტრული გრადიენტი მაქვს მხედველობაში და ექსპოზიციების მიხედვით. როგორც კლასტერული ანალიზიდან ჩანს, გამოიყო ორი ერთმანეთისგან განსხვავებული ჯგუფი. ანუ პირველ ჯგუფში მოექცა სიმაღლე 3000-დან 3300-მდე და მეორე ჯგუფში გვაქვს 3600-დან 3900-მდე. ანუ ეს არის ჯგუფები, რომლებიც ერთმანეთისგან ორი ჯგუფი რადიკალურად განსხვავდება, ანუ 3000-დან 3300-ი და 3600-ის ზემოთ 3900-მდე. შემდგომი ჩვენი ანალიზი იყო გამოკენებინა სახეობების სიხშირე, რომელიც დათვლილი იყო ნანოცენოზებში ჰიფსომეტრული გრადიენტისთვის, გვენახა სახეობების დამოკიდებულება ამ ყველა პარამეტრთა მიმართებაში. როგორც ხედავთ, მცირდება სახეობების რაოდენობა და ასევე ძალიან დაბალია 3600-ის ზემოთ 700-ზე. და ამის შემდეგ ამ სახეობებთან ერთად ჩვენ შემოვიტანეთ ის წინაცვლადები, რაც იყო საკვები ნივთიერების შემცველობა, ექსპოზიცია სიმაღლეს ზღვის დონიდან. CCA გვაძლევს ვარიაბილურობის 60%-ს და როგორც ხედავთ,
ნიადაგის ცვლადები კოლონიალურად მოქმედებენ და მნიშვნელოვან როლს აწურებენ სახეობათა გადანაწილებაში, ხოლო ზღვის დონეზე ნიადაგის სუბსტრატი არიან ურთიერთდამოკიდებულებაში და ეს უკვე პირველი ანალიზიდან ჩვენ უკვე დავინახეთ. Холо, შემდგომი ანალიზისთვის, რადგან უკვე ნანახი ქონდა ნანოცინოზების სახეობათა დამოკიდებულება, საინტერესო იყო ქვენახა სოლიტარული სახეობების წილი. რაც შეეხება სოლიტარულ სახეობებს გადანაწილებას, ისინი ძალიან ცივი რაოდენობით არიან დაბალ სიმაღლეებზე წარმოდგენილი. ხოლო 3600-დან 3900-მდე ერთეულ საკას მათი რაოდენობა და ქვეყნად როგორი ცვლილებები არის. ანუ 3600-დან 3900-მდე წარმოდგენილი სახეობები ძირითადად არიან ერთ სახეობისგან შემდგარი ნანოცენოზები. წარმოგიდგენთ, კლიმატის მიმდებარე გლობალური ცვლილება, განსაკუთრებით აი ისახება მაღალ მთის მცენარეულობაზე, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სიცოცხლის ზედა საზღვარზე მყოფი სახეობები, მყინვარისა და თოვლისპირა სახეობები. ამასთანავე მნიშვნელოვანია ენდემური და იშვიათი სახეობებისთვის. სწორედ ამიტომ ჩვენი კვლევა გვაძლევს იმის საშუალებას, რომ განვსაზღვროთ ექსპოზიციური დამოკიდებულება სახეობებისა და ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი გამოვყოთ მეოთხე ჯგუფის სახით, ანუ ეს არის სამხრეთიდან ჩრდილოეთისაკენ გადამავალი სახეობები, რომელთაც პრაქტიკულად აღარ ექნებათ საშუალება ექსპოზიციურად გადავიდნენ ჰიფსომეტრიულად უფრო მაღალ სიმაღლეზე და ისინი დაიკავებენ ჩრდილოეთ ექსპოზიციის უფრო ცივ მიკროჰაბიტატს. ეს შეიძლება საბოლოო შემაჯამებელი დასკვნის სახით თქვათ ჩვენი ნაშრომიდან გამომდინარე. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის.